მუხრან მაჭავარიანის პოეზია. შუაღამისას. შუაღამისას საათი რომ დარეკავს 12-ს, ბიჭები როცა გადაკრულში არიან ხოლმე, სახლში შემოჰყავთ საიდანღაც დიაცი სიძვის და სიგარეტი საფერფლეზე თავისით იწვის. შუაღამისას ქუჩა როცა შავად კრიალებს, ვითომ ტრავმა ის უცდის როცა დიაცი მროში, ქუჩაში როცა უხმაუროდ გაისრიალებს უკანასკნელი ტროლეიბუსი, შუაღამისას ოდეს საფლავს აწვიმს მამისას და ვეღარც ვფიქრობ, აღარც ვფიქრობ, ვითარცა გუშინ, უხმო ძახილი გეყურება უხალხო ქუჩის. სამშობლოს ჩემსას იშვიათად უგრძნია შვება. სამშობლოს ჩემსას იშვიათად უგრძნია შვება. საყიალოა თავისობას ის რადგან სხვების. მას დღემდე ბევრი სისაძაგლე შესძინეს სხვებმა. იგია მოკლედ საკუთარი სიკარგის მსხვერპლი. სულს მივცემ ჩემსას მე იმას მარტო, ვინც საქართველოს ესწრაფვის ქართულს. არა ცრუ ქართულს, ნამდვილად ქართულს, სიტყვით ურთ ქართულს, საქმით ურთ ქართულს. სულს მივცემ ჩემსას მე იმას მარტო, რომელსაც ვატყობ, კოჭებში ვატყობ, არის ყველაფრით ყოველ მხრივ სანდო და საქართველოს იმნაირს ნატრობს, ნატრობს როგორსაც ქართველი მარტო. სულს მივცემ ჩემსას მე იმას მარტო, ვინც უწყის, ტატომ ღაღადყო რატო. სახელმწიფოთა შორის ერთობას ესეც ღვთის ნება არის ეტყობა. სარწმუნოება არ ყოფნის მარტო. სულს მივცემ ჩემსას ერთი სიტყვით მე იმას მარტო, ვინც იცის, გაჩნდა ქართველად რატომ. ღმერთმა მოგვიწყო გამოცდა. ღმერთმა მოგვიწყო გამოცდა. მრავალს უწია ცოდვა. ვინ რა ყოფილა, გამოჩნდა. კაცი აღმოჩნდა ცოტა. ღმერთმა მოგვიწყო გამოცდა. ცოდვის კითხვაა. ჰოდა ყველა ისეთი აღმოჩნდა, რა წარმოდგენაც მქონდა. ღმერთმა მოგვიწყო გამოცდა. მივხვდით, ბრძანდება ვინ-ვინ. ღმერთი, თვით ღმერთი გაოცდა ამდენი დამპლის ხილვით. ანდუყაფარო. ანდუყაფარო ლიპარიტო დარნო მთათანო ბაგრატოვანთა ბანოვანის ტანო ტატანო ბიჭო სესეო თოთიკაან თქალო მელანო ვაჟას არწივო შოთას ვეფხვო ტატოს მერანო. ბზიფო ენგურო ალაზანო მტკვარო იორო აგერ ახლახან გარდაცვლილო გალაქტიონო. ქინძმარაულო ტიბაანო ღვინო ვკახურო გამოსროლილო ხევსურეთით ლექსო ხალხურო. დიდო კოლხეთო დიდო ქართლო დიდო შამქორო. ვერ დამადუმონ ვერ დამძალონ თუნდა ჩამქოლონ. ვერ შეაჩერებს ვერაფერი სიტყვას გაბედულს ფრთები მასხია თქვენგნით მხოლოდ თქვენგნით რამეთუ. არა. არა გეთახვა. ახლა ცხოვრება შენ რომ გგონია, ისე როდია. მაგალითადრე, შეყვარებულნი თუ ძველად ველად ხელად რბოდიან, ახლა კინოთა წინარე დგანან, მაჯის საათებს დაჩეროდიან. მიდი მოდიან, მოელოდიან. არა გეთახვა. ახლა ცხოვრება ძველად რომ იყო, ისე როდია. არა იმიტომ. არა იმიტომ, რომ სიტყვა ქურდმა უარყოფითი დაკარგა ჟღერა. არა იმიტომ, რომ თუ ხარ სუფთა, შენსავით მტერმა იცხოვრა შენმა. საქმე იმიტომ უფროა ცუდად, რომ ცუდად როა, არ იცის ბევრმა. ცდება, ვინც ვინმეს სიფიცხეს უქებს, ვინც ითმენს, ისიც არაა ბრძენი. საქმე მაშინღა იქნება უკეთ, ვითა როცა შეიგნებს ბევრი. არა გვთან ნათქვამი. ამ მთათა გამო, ამ ტყეთა გამო, ყველაფრის გამო, ირგვლივ რაც არი, ვინც აქ იშვა და ვინც აქ იზარდა, არ შეიძლება იყოს ლაჩარი. არაგვი, ხედავ, ხედავ და გინდა, ხედავ და გინდა სულ რომ უყურო, აღფრთოვანდება, ვინც უნდა იყოს და რაც არ უნდა იყოს უგულო, კაცი, რომელიც შეხედავს არაგვს. ახალ წელს გილოცავ. გილოცავ, გილოცავ, ახალ წელს გილოცავ, შენ, ვისაც სამშობლო გიყვარს. გელა ხარ, თინა ხარ, შოთა ხარ, ცირა ხარ, ეს სულ ერთია ვინ ხარ. ახალი წელია, თოვლიც გვესალმება, თოვლიც გვესალმება ციდან. ცრემლები? ცრემლებზე ბოდიში. ღიმილი? ღიმილი რამდენიც გინდა. ბავშვებო, თქვენსავით მეც ვიყავ მოსწავლე. მე დღესაც არ ვსწავლობ განა. ამიტომ ერთმანეთს ვუსურვოთ ხუთებზე სწავლა. გვიყვარდეს სამშობლო, სიმართლე გვიყვარდეს, გვიყვარდეს, გვიყვარდეს წიგნი. რაც უნდა ისურვო, რაც უნდა ინატრო, ესაა ყველაზე დიდი. გილოცავ, გილოცავ, ახალ წელს გილოცავ, შენ, ვისაც სამშობლო გიყვარს. ზაზა ხარ, ლაშა ხარ, ვაჟა ხარ, ნინო ხარ, ეს სულ ერთია ვინ ხარ. ახლაც დაყრილი, როგორც მაშინ არის ფარხმალი. ზღვრები როდესაც მორღვეული ჰქონდა ფანატიზმს, იკლებდა ქალაქს მეწამული როცა პარადი, ამ აზრზე ზღდიდა ქუჩას როცა რეგვენთ ქიჩმაჩი, ძაღლის ღიმილით ტრიბუნაზე იდგა ის მაშინ. ხდება რაიმე, არ გეგონოს ახლა ახალი. ახლაც დაყრილი, როგორც მაშინ არის ფარხმალი. გაივლის დრო და გახსოვს? გეტყვი დღევანდელ დღეზე. შენ შემომხედავ, აგევსება თვალები ცრემლით. აი, ხომ ხედავ, სასურველის მიღწევა შევძელ. აი, ხომ ხედავ, გავამართლე იმედი შენი. გაივლის დრო და გახსოვს? გეტყვი დღევანდელ დღეზე. შენ შემომხედავ, აგევსება თვალები ცრემლით. აი, ხომ ხედავ, რაც მინდოდა, ვერაფრით შევძელ. აი, ხომ ხედავ, გავამტყუნე იმედი შენი. გაივლის დრო და უნდა ითქვას ორიდან ერთი. გაივლის დრო და გამოჩნდება ახალი ვინმე. გაივლის დრო და თქვი, რომელს გეტყვი? მეორეს? პირველს? დღე და ღამე. ჩაქრება მზე და დგება ღამე. როგორც მზის კვამლი, აქა-იქ, როგორც ნაპერწკალნი, კრთიან ვარსკვლავნი. იელვებს ხოლმე ასანთივით ყივილი მამლის. კვლავ მზე ჩაღდება, კვლავ ქრება კვამლი. ემიგრანტს. უძი როცაა, მაგრამ ეს ცა არ არის ჩემი. უზღურო სივრცეა, მაგრამ სივრცე არ არის ჩემი. უსრულო გზაა, მაგრამ ეს გზა არ არის ჩემი. ხალხი მიმოდის, მაგრამ ხალხი არ არის ჩემი. ირგვლივ თოვლია, მაგრამ თოვლიც არ არის ჩემი. მაშ გეკითხები, რა გაჩერებ სამუცხოეთში, სადაც ზეცა არ არის შენი, სადაც სივრცე არ არის შენი, სადაც გზები არ არის შენი, სადაც ხალხი არ არის შენი, სადაც თოვლიც არ არის შენი. მაშ გეუბნები, დაუბრუნდი ისევ სამშობლოს. ერთი სახლი. დედაქალაქში სხვათა შორის სახლია ერთი. იმ სახლის სისწვრივ უამრავი სახლები დგანან. აღემატება ჩემს ძალღონეს იმ სახლის გვერდით მშვიდად, ყოველგვარ მღელვარების გარეშე გავლა. ეს ის სახლია, სადაც სულ ამ ერთი წლის წინათ მე ყოველ ღამე მეძინა და ვტოვებდი დილით. ეს ის სახლია, სადაც როცა თოვდა ან წვიმდა, ვგრძნობდი, თუ ჭერის საკუთარი არის რა ტკბილი. ეს ის სახლია, სადაც ახლა დედაა ჩემი. ეს ის სახლია, სადაც ახლა ჩემი და ცხოვრობს. და მე თუ თვალზე იქ გავლისას არ მომდის ცრემლი, ამის მიზეზი სირცხვილია მხოლოდ და მხოლოდ. დედაქალაქში, რა თქმა უნდა, სახლია ბევრი. დედაქალაქში, რა თქმა უნდა, ქუჩაც ბევრია. მაგრამ სულ სხვაა სახლი, სადაც აგიდგამს ფეხი. მაგრამ სულ სხვაა ქუჩა, სადაც შენ გირბენია. ერთისთვის ერთი არსებობს მხოლოდ. ერთისთვის ერთი არსებობს მხოლოდ. იმ ერთის პოვნის თუ გახდი ღირსი, არაერთს ისე მოეღო ბოლო, თვალიც ვერ მოჰკრა გაჩენილს მისთვის. ერთისთვის ერთი არსებობს მხოლოდ. სად არის იგი? ეს ღმერთმა იცის. იმ ერთის ხილვის, იმ ერთის პოვნის ათასში ერთი გამხდარა ღირსი. ვაი ჩვენს პატრონს. დავდივარ, როგორც დადიოდა ჩემამდე ბევრი. ჩემს თავზეც ბრუნავს ხან დოლაბი, ხან კიდევ კევრი. ვხედავ, რეგვენი ლაპარაკობს ამაყად, მძიმედ და მე შენ გეტყვი, უბატონოდ ხმას გასცემს ვინმე. კაცი თუ ქალი ეჯიბრება იმაში ურთერთს, სიტყვის და საქმის დაცილებას ვინ შეძლებს უკეთ. გზა და გზა მხვდება კმაყოფილი სიფათი რეგვნის, ფოთლებს უწვდიან ლამაზ მანებს ამაოდ ლეღვნი. დრო და დრო მესმის უხერხული ხალხური ლექსი. ვჭამოთო კარგად, არაფერი შეგვრჩება მეტი. ვაი ჩვენს პატრონს, ჩვენი ყოფის თავი და ბოლო, ჭამა და საჭმლის მონელება თუ არის მხოლოდ. დავდივარ, როგორც დადიოდა ჩემამდე ბევრი. ჩემს თავზეც ბრუნავს ხან დოლაბი, ხან კიდევ კევრი. ვითარცა მტკვარი. მზე ამოდიოდა, მთვარე ჩადიოდა, მამალი ჰყიოდა, კვამლი ადიოდა, ვიღაცა ტიროდა, ვიღაცა ჩიოდა, ვიღაცას შიოდა, ვიღაცას სციოდა და დრო გადიოდა. ვითარცა ღვინო, ქვევრიდან ხაპში, ხაპიდან დოქში, დოქიდან ჯამში, ქართული სისხლი, ქართული სული, ქართული სიტყვა, ქართული გული გადადიოდა კაციდან კაცში. გადადიოდა, გადადიოდა, გადადიოდა და მოდიოდა და მოდიოდა და მოდიოდა და მოდიოდა ვითარცა მტკვარი. გზა და გზა სვამდნენ, ამღვრევდნენ, ღვრიდნენ, უღმერთოდ რყვნიდნენ, უგულოდ ყიდდნენ და მიუხედავად ამისა მაინც გამოიარა რუსთველის გული, გამოიარა ვახტანგის გული, გამოიარა თამარის გული, გამოიარა სულხანის გული და დღეს შოთა ის ნაქონი სისხლით, და დღეს ვახტანგის ნაქონი სისხლით, და დღეს სულხანის ნაქონი სისხლით თბილისის ფართო ქუჩებში დადის. ლეილა, ლონდა, ნათია, ნანი, ელისო, ვაჟა, გიორგი, გივი და იარონ, იარონ, იარონ. ამინ. თუ ფიქრობს ვინმე, გავკმინდოთ ენა. შენც არ მომიკვდე, არა და ვერა. შოთა რომ არა, ვაჟა რომ არა, ტატო რომ არა, კიდე ხო, მარა, ესენი როა, ესენი როა, ახლა კი დროა, ახლა კი დროა სოლომონ რომა კვლავ დაიქუხოს საქართველომა. დღე მოიწევს კრიალა, ირი ჟრაჟებს, დღე მოიწევს კრიალა. ტოროლა ცას შეასკდება იალა. ჩირგვიანა, ჩიტიანა, ხიანა, ფოთლიანა, ღელიანა, ტყიანა. დედამიწა ხარობს ყველაფრიანა. ნაკუწ-ნაკუწ, ნაკუწ-ნაკუწ კი არა, გაუმარჯოს, გაუმარჯოს მთლიანად. მიწიანა, კაციანა, ციანა, საქართველოს მოთმინების ფიალას. თქვა ოპიზარმა. ტანახოვანმა, დღეს მიწაში მწოლმა გულაღმა, თქვა ოპიზარმა, ხოტივარმა თუ ხახულარმა. დაჯდები ქოხში, სასახლეში თუხის გრილოში ღვინო შენ უნდა დალიო და არა ღვინომ შენ. ძენი, ძის ძენი მეფე გუბაზის, მერე რამდენი, დახოცილები ქართულ სუფრაზე დიღომში წვანან სამარაბდენი. მნიშნი, ბადიშნი ლაზი ფარტაზის, გალეშილები არა ფხიზელნი, ხშირ შემთხვევაში მსხდარნი პანტაზე ვაკეში წვანან საასპინძენი. კმარა, გვიან ღა იქნება მერე, გვიახლოვდება ვხედავ წერტილი და საქართველოს უკვდავი მტერი სიცილით კვდება ჯალალედინი. იესოსავით. თუ არ დააძღა შენსა სიარებს, გაუმაძღარი ყორანი შავი, ფრთებს თუ არ გაშლი ორ-ბევრ კი არა, ფრთებს თუ არ გაშლი იესოსავით, ვერ ახვალ ცაში, ვერ ახვალ ცაში, მუცლით იხოხებ მიწაზე მაშინ. გარეშე ჯვარცმის, ჯერ არ ასულა არავინ ცაში. ცად მხოლოდ მაშინ ადის მგოსანი, ფრთებს როცა გაშლის იესოსავით. იმდენი კარგი ვაჟკაცი მოკვდა. იმდენი კარგი ვაჟკაცი მოკვდა, იმათზე კარგი ვინ უნდა მოკვდეს. მაგრამ მე მაინც სევდას მგვრის ახლა, არც ისე იგი, რაც უკვე მოხდა, როგორც ის, აწი რაც უნდა მოხდეს. ის ძველი ქოხი. ის ძველი ქოხი, აქ რომ მიდგა, კარგა ხნის წინათ, ქოხი ღატაკი, კედელყურე მისი უხეში, სასახლეს ამას, მის ადგილას ახლა რომ ბრწყინავს, ამ ძვირფას ოდას სევდით მოსავს უმსუბუქესით. ის ბიჭუკელა ამ ეზოში ბიას რომ კბეჩდა, ულამაზოა ეს სასახლე იმის გარეშე. ის ბერი კაცი, იმ ძველ ქოხში რომ იჯდა ფეჩთან, ზე იმ საწინდელს სევდით მოსავს უანკარესით. ამაოდ ებრძვის თვალი ჩემი სევდის საბურველს. წრიალებს საწმყო, როგორც მწერი ობობას ქსელში. რაც იყო უწინ, კიდეც მსურს და არც მსურს დაბრუნდეს. ნისლივით აწევს სოფელს სევდა უმსუბუქესი. ლხინი ალაზნის ჭალაში. დღეს საქართველო ილტვის ზეცისკენ. მცირე ღა შეგვრჩა რადგანაც მიწა. შეხედე ჭადარს. არის ეს ის ხე, რომლის ჩეროში ერეკლე იჯდა. შუაზე აპობს მდინარე სიცხეს. თავგანწირული ირგვლივ არის სმა. მოწყენილია თელავის ციხე, ვერ იასპინძა რადგან კრწანისმა. გახურდა ლხინი. შეეწნა ხმა ხმას. ხმა გაიმეტა ცის ლურჯმა თაღმაც. და როცა ეშხში შევიდნენ უკვე, მამაპაპურმა სიმღერამ სუყემ, იალაზანა, იალაზანა, ორმაგი მისცა ალაზანს ძალა და გადმოლახა ნაპირნი წყალმა. ქვითინებს მუხა, ალაზანს გაღმა, ილიას თვალწინ რომელიც გახმა. კახურით გულის ხშირდება ძგერა, პირზე ღიმილი ახმება გელაც, თვალები ცრემლით ევსება ხახმაც. ვერი დავითა პატარა კახმა, ვერი დავითა პატარა კახმა. მე ისევ მოვალ. სულ რამდენიმე, ორი თუ სამი, იმედად ჩემდა არსებობს სახლი, სადაც მე ძალმიც, ყოველ დროს ძალმიც მოულოდნელად დავრეკო ზარი. ერთ-ერთი მათგან სახლია შენი, რომელიც მელის, ყოველ დროს მელის. და ერთხელ, როცა ეს სახლი შეწყვეტს ჩემ და მილოდინს, მე ისევ მოვალ, კვლავ შენთან მოვალ, მხარზე ჩემივე საფლავის ლოდით. მე ისეთ ქართველს რა ვუთხრა. ეს ჩემი ლექსი, ბავშვებო, არც შემოდგომას ეხება, არც სურათია ზამთრისა, არც გაზაფხულის შექება. ეს ლექსი გახლავთ აუგი. მე გამოვდივარ ძაგებით, იმ თქვენი თანატოლების, იმ თქვენი აფხანაგების,. საუბედუროდ რომელნიც ისე აღზრდილნი არიან, ქართულად ხმას ვერ იღებენ, რუსულად გაგიხარია. რუსულის ცოდნა იცოცხლე, სახარბიელო რამ არი, მაგრამ ეს უნდა იცოდე, მშობლიურია მთავარი. ენა არ გაწყენს არც ერთი, უნდა იცოდე რამდენიც. ოღონდ არ უნდა დაჰკარგო ქართული სიტყვის ნათელი. მე ისეთ ქართველს რა ვუთხრა ისეთ ამხანაგს, ვინც ვერ ახერხებს ქართულად წერას, კითხვას და ლაპარაკს. ვინც არც იცის და არც უნდა იცოდეს ჩვენი წარსული, ვინც ხმას ვერ იღებს ქართულად, არც სხვისი ესმის ქართული. განა იმისთვის იბრძოდნენ წარსულში მამაპაპანი, დღეს შვილმა აღარ იცოდეს სისხლით დაცული ანბანი. თუკი წინაპარს შანთებით ვერ დაავიწყეს ქართული, თუ დღესაც მღერის ქართველი ფერეიდანში ფანდურით, შენ აქ რა ღმერთი გაგიწყრა, ვინ იყო შენი გამზრდელი, შენი გულისთვის დამიწდა, როცა ამდენი ქართველი. მე ისეთ ქართველს რა ვუთხრა ისეთ ამხანაგს, ვინც ვერ ახერხებს ქართულად წერას, კითხვას და ლაპარაკს. მე მიყვარს ხოლმე სიარული. მე მიყვარს ხოლმე სიარული ქუჩაში მარტო. იმ დროს, როდესაც დედაქალაქს დაიპყრობს ძილი. მიყვარს და არ ვიცი რატო. მიზეზის პოვნას არც თუ ისე ძალიან ვცდილობ. დავდივარ, მესმის საკუთარი ფეხის ხმა მხოლოდ. იღვრება დიდი ფანჯრებიდან სინათლე ლურჯი. და ვიცი, ვივლი, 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 ვივლი და ბოლოს სასაფლაოსკენ წამიღებენ ამავე ქუჩით. აუცილებლად, უსათუოდ მოხდება ასე. მაგრამ მე მაინც გმადლობ დედა, დედაო გმადლობ. ვხედავ ქვეყანას სინათლით სავსეს. დავდივარ, ვღელავ, მიყვარს, მაწვიმს, ვიცინი, მათოვს. მითხარი ცაო. მითხარი ცაო, მითხარ ზღვაო, მითხარით ძმებო. მითხარ არწივო, მითხარ მუხავ, მითხარი შურთხო. რაა საჭირო, რა გზა უნდა გამოიძებნოს, რომ საქართველომ თავისუფლად ამოისუნთქოს? მის გულში გადის სამყაროის უდრეკი ღერძი. ის არასოდეს არ იკადრებს, რაც არ ეგების. მას ალაზანი სახრესავით უჭირავს ხელში და კავკასიონს აქლემივით მიერეკების. მიწავ ჩემო. შენი მიწავ ჩემო, ვინც კი იცის გემო, როგორ დავიჯერო, თავს არ შემოგევლოს. იმერეთო ქვემო, იმერეთო ზემო, სიყვარულო ჩემო, სიხარულო ჩემო, ძამა გურულებო, ჯიმა სამეგრელო, ძმაო ქართლ-კახეთო, მესხეთ-ჯავახეთო, მარნის ჩვენი სეშხი მტერსაც ჩავახეთქოთ, ოღონდ ჩვენ საქმეში ნაკლებ ჩავახედოთ. დიდ გორისა ველო, ახლა ცრემლის მგვრელო, კრწანისისა ველო, დღესაც გულის მკვლელო. რაღა გავაგრძელო, მთელო საქართველო, სასუებავ ჩვენო, რა ვქნა, რა გიშველო. შენი მიწავ ჩემო, ვინც კი იცის გემო, როგორ დავიჯერო, თავს არ შემოგევლოს. მრავალ ჭირვარამ გადანახადი. მრავალ ჭირვარამ გადანახადი, უნატიფესი ენა ქართული, ყველაზე კარგად, რომლის ლაზათი შოთას ლექსშია გამოხატული. ვინ იცის, მტარვალს გადურჩა რამდენს, ვინ იცის, მტერი ჰყავდა რამდენი, მაინც შეიძლო მოსვლა აქამდე, არ აღმოიფხვრა, არ გაცამტვერდა. დღეს ბედი მისი ჰკიდია ჩვენზე. ლარი და ხაზი ამას რად უნდა? ჩვენ უნდა შევძლოთ და კიდეც შევძლებთ, კვლავ იძლიეროს ენამ ქართულმა. პუშკინი თბილისში. პუშკინი ტფილისის ქუჩებმა გაიტაცეს. ბაღში ქეიფია, თავადი თამადობს. მძვინვარებს ქეიფი აზიურ ყაიდაზე. ალექსანდრ პუშკინი იცნობდეთ თავადო. პუშკინს არ უნახავს ამდენი სიცილები, თუმც ბევრი უმასხრია, ნახვაზეც უზრუნია, უკვირს, რაც უნდა თქვას, ღიმილით იცილებენ. ვერ მიხვდა, ღიმილი ქართველის რუსულია. აქ ქალი ისეთ ირონინებს რამდენი, როგორზეც მან ერთგან დასწერა. Я кинжалом хорошо владею, я близ Кавказа рождена. დამდგარან ვირები ყურების დაშვებით. კიტრებით სავსენი ჰკიდიათ გოდრები. რუსისგან საქულას მოგება დარჩება. ვინ იცის, გადარჩეს საქო გაკოტრებას. პუშკინმა დანახარჯი ღიმილით მიუთვალა. საქომაც გაუღიმა პუშკინს ნაცვლად ხურდის. რამ გაგათახსირა, საქო ავლაბრელო, რა ჰქონდა პუშკინს შენი გასაქურდი. თავადმა ცხენიდან ქალს თვალი მოლანდა. ჩამოხტა, ხეს მიაბა ცხენი. მას კოცნას წყუროდა და მანდილოსანმაც წყალივით მიაწოდა ხელი. პუშკინი ტფილისის ქუჩებმა გაიტაცეს. ბაღში ქეიფია, თავადი თამადობს. მძვინვარებს ქეიფი აზიურ ყაიდაზე. ალექსანდრ პუშკინი იცნობდეთ თავადო. რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის აწი? რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის აწი? წვიმაა თუ მზე, დღეა თუ ღამე. ერთიც კი როცა არ შემრჩა კაცი, რომ მივახარო, რაც გამახარებს. ყველამ გამწირა, მეგობრისა ვინც იყო მსგავსი. მიწაზე ყოფნას ზოგმა ყოფნა არჩია ცაში. ზოგი მათგანი ქვეყნის დამქცევს ჩაუჯდა ნავში. ტყე აიჩეხა, ტყის ადგილას ერთი ხე დავრჩი. რაც სურდა საბას. თუ მსურდეს სხვა რამ, ღმერთმა დამლახროს. მსურს მხოლოდ იგი, რაც საბას სურდა. კაცმა ქართველმა მსურს ქართულად ილაპარაკოს და საქართველოს საქართველო მსურს ერქვას მუდამ. ქართველმა ქართული აწ და მარად აკურთხოს მიწა. სვის ჩარხმა მისმა აწი მაინც იბრუნოს წაღმა. და ყველას ჰქვია ქართველი, ვისაც მსურს სურდეს იგი, რაც სურდა საბას. რომ არ ამეღო ხელში წიგნი. რომ არ ამეღო ხელში წიგნი, თოხი მჭეროდა, რომ არ გამედგა ფეხი ჩვენი კაკლის ჩეროდან, რომ მეთოხნა და შემესარა მხოლოდ ვენახი, დიდი ქალაქი რომ არ მენახა, მეყოლებოდა ახლა ხარები. შემოდგომაზე მთიდან შეშას ჩამოვიტანდი. არ ვიქნებოდი აღარც ღარიბი, აღარც მდიდარი. ცოლი ყოველ დღე თიხის კეცებს გაახურებდა. ცივ სოხანეზე გადმოდგამდა ლობიოს ქოთნით. მეყვარებოდა როგორც მიყვარს მინდვრით ყურება, აი ზლაზნება მინდვრებიდან, როდესაც ორთქლი. პარასკეობით საჩხერეში გავყიდდი სიმინდს. მეუღლეს ჩემსას ჩითის კაბას ვუყიდდი იმით. სოფლის სკოლაში ორი ბავშვი ჩემი ავლიდა. ბიჭს ალბათ ვანო ერქმეოდა, გოგოს ივლიტა. რომ არ ამეღო ხელში წიგნი, თოხი მჭეროდა. რომ არ გამედგა ფეხი ჩვენი კაკლის ჩეროდან. რომ არ გიცნობდე. რომ არ გიცნობდე, ვით არ გიცნობდი და როგორც მსურდი, ისე რომ მსურდე, აი, მაშინ კი მესმის სიცოცხლე, უხან მოკლესი თუნდაც. ვაი რომ გიცნობ, ვაი რომ ვერვინ, ვერ განმიახლებს იმ უტკბეს წუთებს. სხვებისას უსმენს დღეს გულის ძგერას, ჩვენ რომ ვისხედით ბაღის ისკუთხე. რაშია საქმე? კი, მაგრამ ღმერთი აღარაა, ბნელა, ქართული იქნებ ვინმეს ნორჩი ჰგონია ენა. ვინმემ არცაა გასაკვირი, არ იცის იქნებ. ქრისტეს შობამდე რომ შეიქმნა ქართული წიგნი. არა, ეს ასე რომ არ იყოს, კიდე ხო, მარა ასე რომ არის, არ უნდა ჰქონდეს მნიშვნელობა მე მგონი ცოტა. არც იმას წერდნენ რა ენაზე ვაჟა და შოთა. კრწანისის მიწად, ასპინძის მიწად, დიდგორის მიწად, მარაბდის მიწად, განა ქართველი არაერთი იმიტომ იქცა, ქართულს ნატრობდეს დღეს ქართველი სიტყვას. კი, მაგრამ ღმერთი აღარაა, ბნელა, ქართული იქნებ ვინმეს მდარე ჰგონია ენა. საბა. ორბელიანი ლუდოვიკო მეთოთხმეტესთან ალოდინეს და მეთხუთმეტე კაცად შევიდა. 13 ლუდოვიკო კედლიდან იყურება. ციცას ეფერება ლუი მეთოთხმეტე. ხალხს ხმა დაუკარგა მეფის სიყრუემა. მეფეს ხალხზე უფრო კატა ეცოდება. ხელმწიფემ საბას ნაუბარი მოისმინა რა, ოჰოჰოჰოჰო თქვა და თითქოს კიდე ცინანა. მაგრამ ამითი არაფერი გამოვიდა რა. საბას ხმა როდი წააგავდა კნავილს კატისას. რაც შეიტანა, ისევე ის გამოიტანა იმ სახელგანთქმულ ვერსალიდან ელჩმან ქართლისამ. წვიმა არ არი. საბას კაბა დაუსველარამ. თოვლი არ არი. საბას თავი გაუთეთრარამ. ყინვა არ არი. სულხან საბას აკანკალებს რა. რამ დაასველა, რამ დაათეთრა, რა აკანკალებს. საქართველოა მისთვის წვიმაც, თოვლიც და ყინვაც. მზე ეთხოვება ალბათ ახლა ტურფა ტანძიას. ეს სიცხადია სულხან-საბავ თუ ფანტაზია? დედის ცრემლები ყაყაჩოს და ბალახებს აწვიმს. ალვის ჩეროში სტირის დედა შვილს მოტაცებულს. სტამბოლში შვილი დედას სტირის, ხიდიან ყმაწვილს. სჭვრეტენ ჯვარის წინ წმინდა ნინოს მუხლზე დაცემულს. რამდენს აფასებ მაგ პატარას? ჰკითხა სპარსულად საბამ სპარსელს და მოუთმენლად ელოდა პასუხს. უი, ქართველი მეგონა და სპარსი ყოფილა. წარმოსთქვა ბალღმა, ყური მოჰკრა რა საბას სპარსულს. არა პატარავ, ქართველი ვარ, ქართველი, გესმის? უი, დედასთან წამიყვანე, წამიყვანძია? საბას ცრემლები მოეძალა, ატირდა კაცი. თავის ბალღობა გაახსენდა, თავის ტანძია. ვითეს ყმაწვილი, საქართველოც ასე მცირეა. საქართველოსაც ვითამ ყმაწვილს ასე ჰყიდიან. საფრანგეთს ვთხოვოთ, გვიშველისო, სასაცილოა. შენი ვახტანგი ლუდოვიკოს ფეხზე ჰკიდია. ასე ფიქრობდა სულხან-საბა, ხელჯოხიანი. მხარდამხარ საბას ის პაწია ბიჭი მოსდევდა. მოგწყინდა განა უნაყოფოდ, ელჩო ყიალი. გულს ნუ გაიტეხ, მუხა კვლავაც შეიმოსება. საქმიანი ღორი. პროვინციელნი კამათობენ ბრუსონეციასთან. აკაკი წერეთელს ადრიან ჭავჭავაძე ილიას. კამათია, ამ ორში ვინ იყო ძლიერი? აკაკი წერეთელი მოწოდებით იყო პოეტი, ირწმუნება ხორბლისფერი პროვინციელი. ქალაქელი სტუდენტები ლაზღანდარობენ მწვანე ჭერამთან. ხვავდება ჭორები. ახსენებენ ბოდლერს, არტურ რემბოს, სწამებენ გალაქტიონ ტაბიძეს ფრანგული პოეზიის გადმოქართულებას. ფილოსოფიური ფაკულტეტის სტუდენტი გრძელი თმებით ირონიულად შეჰყურებს მოკამათე ამხანაგებს გაწიწმარიტებულთ. კანტი, სპინოზა, პლატონი, სოკრატე ისმის. მოკამათენი სცემენ ბოლთას, ფეხებს ტალახს არიდებენ. გადაღმა ვარაზის ხევის ფერდობზე საქმიანობს ღორი. საბრალოდ გამოიყურება ნანგრევი ციხის. ბარათა ანთი ან ამილა ხორის. ქალიშვილები მაღალი შლაპებით, დიდრონი რედიკულებით მწვანედ შეღებილ მერხებს ესხედან. ცხადია, დასავლეთ ევროპის ფაკულტეტიდან ყველა. ქერა, ხორციანი, თაფლოვანი თვალებით, მეტყველით, ხარბად უსმენენ შავ გრემანს. მარიკა როკი, დინა დურბინა, მერი პიკფორდი, ლაპარაკობს შავ გრემანი. გადაღმა ვარაზის ხევის ფერდობზე საქმიანობს ღორი. საბრალოდ გამოიყურება ნანგრევი ციხის, ბარათა ანთი ან ამილახორის. საშველს რომ აღარ მაძლევს ხოლმე. საშველს რომ აღარ მაძლევს ხოლმე მამულზე ფიქრი, ხანდახან გულში ღიმილით ვიტყვი. რა ჩემი ჭკუის საქმეა ნეტა, მამულო ჩემო გილხინს თუ გიჭირს. რომელი მეფე ერეკლე მე ვარ, ანდა რომელი მსაჯული მისი. პასუხად მყისვე, ვითარცა სეტყვა, ვინც კი რაც კი არსებობს ირგვლივ, იხუვლებს ხოლმე, იხუვლებს ერთხმად, ღალატიაო მაგგვარი ფიქრი. სულთხდომა. სინათლის არ ჩანს არსაით ხემსი. უკუნეთია გარშემო სრული. უბედურთ მე და სამშობლოს ჩემსას, ორთავეს ერთად ამოგვდის სული. სუფრული. არ გვეთი მოსპო მურვან ყრუმ, დედა ვატირე მე მისი. გულს შავი მიკლავს მენამყო და არანაკლებ მერმისი. კახეთი მოსრა აბასმა, დედა ვატირე მე მისიც. ტკბილი ჩაგვშხამდა ჭამასმა, ძილი წაგვერთვა ნებისი. ქართლი გათქერა თემურმა. დედა ვთქვა, რა ვთქვა მე მისი? ვინ მოთვლის თავდადებული რამდენი მოკვდა ერისთვის? მაგრამ ვერც ერთმა მტარვალმა ხოში ვერ ჩაკლა ქეიფის. კვლავაც ფეხზეა თამადა, რაც რასაც ნიშნავს, ქე იცი. ტა-ტა-ტა-ტა ტა-ტა-ტა-ტა რანაირად ბდღვინავს არაგვი. ხო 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 ხმელეთს როგორ ეხეთქება ზღვა. არა, სხვისი მისაბაძი რა მჭირს, თუ არა კი? სხვა როცა მე შემომნატრის, მე მივბაძო სხვას? მე პატრონმა ამის თანა ზღვის, მე პატრონმა ამის თანაცის, თუ ღმერთი გწამს, თუ კაცი ხარ, სხვას მივბაძო? ვის? რა გინდა რომ აქ არ იყოს, ენა იტყვის რას? სიტყვა გინდა? მარტო წვიმას აქვს სახელი ცხრა. მე შენ გეტყვი, არ გეყოფა სიტყვის მარაგი. არა, სხვისი მისაბაძი რა მჭირს, თუ არა კი? ტყე-ტყე მიდის. ტყე-ტყე მიდის, ტყე-ტყე მიდის. ინდი მინდი ფერად შინდი. იმღერს ლექსთა საბრალოთა. მიდის, მიდის. ტყე-ტყე მიდის, ტყე-ტყე მიდის, ინდი მინდი ფერად შინდი. სჭკნება ტურფა საბაღნარო, სწყდება ზეცას მეტეორი. მოშაირი არა ჰქვია, თუ სადმეს თქვას ერთი ორი. ერთი ორი და იცვლება საუკუნე საუკუნით. მაინც მღერის, მაინც სტირის, ვით სტიროდა გული. ტყე-ტყე მიდის, ტყე-ტყე მიდის, ინდი მინდი ფერად შინდი. იმღერს ლექსთა საბრალოთა. მიდის, მიდის. ღმერთო ერთო, ღმერთო ერთო, თრთის სხეული, თრთის ბაგენი. რუსნი, სპარსნი, მოფრანგენი ისმენდიან, გაჰკვირდიან, რა ატირდის, ატირდიან, რა პატარა ქვეყნიდანა, რა დიდია. ტყე-ტყე მიდის, ტყე-ტყე მიდის, ინდი მინდი, ფერად შინდი. მიდის, მიდის, წვება ბინდი. ვარსკვლავები, კვლავ დილა. ავთანდილი რუსთაველია, რამ გააავთანდილა. ტყე-ტყე მიდის, ტყე-ტყე მიდის, ინდი მინდი, ფერად შინდი. ფერი წასვლია სავარძლის ხავერდს. ფერი წასვლია სავარძლის ხავერდს. გახუნებულა ნამზითვი ხალი. სახლის კედლები უხმოდ ოხრავენ. ისმის ზუზუნი გარედან ქარის. გაჟღენთილია სიძველის სუნით დამძაღებული ოთახის ჰავა. გარეთ კი უკვე მზეა მოსულა. გარეთ კი უკვე ტყემლები ყვავა. ფშავში. მთებს პირდაბანილთ შეუმშრალა ქარმა ხელპირი. ზეცას გავხედე. მოვილხინე მერცხლის დანახვით. ყალყზე შემდგარი შემომახტა გულზე არაგვი. წყალთით ლექსები ამოვყარე კალმახებივით. ქალაქი ისე განაბულია. ქალაქი ისე განაბულია, თითქოს ვიღაცას ჩასაფრებია. თითქოს ის ვიღაც დამალულია და საიდანღაც ასაფრენია. ქალაქი ისე განაბულია, ირგვლივ ახალი არაფერია. ჩვეულებრივი გაზაფხულია, ის ვიღაც კიდევ არ აფრენილა. უცებ ტრამვაი ახმაურდება, უკვე თენდება, მეტი რა გინდა? აქ უცხოელიც აქაურდება, აქაურობა ისე კარგია. ქალია დილა. ქალია დილა, მიწა ქალი, საღამო ქალი, წვიმა ქალია. ყველაფერი ქალივით მიყვარს. და როცა ვინმე ჩემზე უკეთ ადიდებს დილას, ასე მგონია მე რომ მიყვარს მართმევენ იმ ქალს. ქალიშვილი, რომელსაც უყვარს. ქალიშვილმა, რომელსაც უყვარს ბალახი და წვიმა, მე გული მთხოვა ერთ საღამოს იმ ქალიშვილმა და მე დილამდე ქუჩებში ვიარე. შინ რომ მოვედი, გულაღმა დავწექ, ხელები თავქვეშ ამოვილაგე. ქალიშვილმა, რომელსაც უყვარს ბალახი და წვიმა, მე ყველაფერი შემაყვარა იმ ქალიშვილმა. ქართლის ცხოვრება. ვაი დედასა მტრისასა, შეხლა შემოხლა გმირთა. ძაღლ იყოს თქვენის მკვდრისა და პირზე შემხმარი სიტყვა. მტვერი ფერხისა მათისა სქელი ღრუბელი ვითა. ელვა აბჯრისა მათისა ელვა ცათანი ვითა. ხმაი პირისა მათისა ხმა ქუხილისა ვითა. სროლა ისრისა მათისა ტეხა მეხისა ვითა. ტყორცა ლოდისა მათისა სეტყვა ხშირჩქარი ვითა. თხევა სისხლისა მათისა ღვარი წვიმისა ვითა. და სოფლად მოვარდნა მაცნეთა შეცხადებანი ქვრივთა. ცვენა ცრემლისა მათისა წვეთნი წვიმისა ვითა. გაზრდა შვილისა მათისა ვით გამოჩენა მზისა. ღიმი თვალისა მათისა ვითა სარტყელი ცისა. ჟღერა ბაგისა მათისა ვითა ჭიკჭიკი სირთა. შემოდგომის სურათები. მწიფე ყურძნით ხარობს თვალი. წელს უხვი ჩანს მოსავალი. სახლის უკან ბღავის ბალი. ვაი, ჩემი ტყავის ბრალი. წვიმა გახშირდა დაჭკნა გვირილა. ხეზე მტრედივით შემოჯდა ზვინი. საწნახელს სისხლი წასკდა ცხვირიდან, ჭურში ორშიმომ ჩატუნტრა ცხვირი. ცეკვავს წისქვილის დოლაბი. ტაშის კვრაში საცერი, ფუჩეთში ჩასაფრებულა ნედლის სიმინდი შემწვარი. აღფრთოვანება ამ მცირე მიწიდან აღმონაცენი, ვით ცეროდენა კვერცხიდან ამოფრენილი მერცხალი. ლაღად მოივლის ქვეყანას, შინაურია ყველგანა. შენ სისხლო ჩემო. შენ სისხლო ჩემო, სად არ დაღვრილო? შენ სად არ გხვრეპდა შავი ყორანი. ვინ გაგაკვირვოს, რამ გაგაკვირვოს, ნადიდგორალი, ნაშამქორალი. შენ სისხლო ჩემო, შენი ღვაწლია, რამაც აქამდეც კი მოაღწია. სვეტი ცხოველი, ხანძთა ვარძია და ისიც, რაც მტერს წარუტაცია. შენ სისხლო ჩემო, შენი დინება ვეფხისტყაოსნით ხშირად მიგრძნია. სიტყვა, რომელიც გეჩოთირება, ვცდილობ გაშორო, რაც შემიძლია. შენ სისხლო ჩემო, სისხლო ხნიერო, დაუცხრომელო დაუცნაურო, საბედნიეროდ, საბედნიეროდ, ჰაი-ჰაი რომ კიდევ ხმაურობ. შენი სიცოცხლე. შენი სიცოცხლე, შენი ნაბიჯი, მე შემაყვარა შენმა სარკმელმა. მე მიხარია შენ რომ არსებობ, ვისი ხარ, ეს რა ჩემი საქმეა. შენით თენდება, შენით ღამდება, შენი ვარ, შენთან მინდა ხელახლა. შენა ხარ, რაც მე გამეხარდება, რაც მეწყინება, ისიც შენა ხარ. შეხვედრა. ხარ რაიონში. კაცი შენხელა ჯერ არ ყოფილა აქ, შენი ფიქრით. აქ შოთაც იყო შარშან კრიხელი, ჟურნალ დილაში რომ წერამს იგი. დაგენგრა სახე. ღმერთი ვიდღვინოს, გემო მიეცა უცებ შხამისა. მართლა? რას ბრძანებთ? და გაიღიმებ. ფიქრობ, ამ ვირმა ხედავ რა მითხრა. ღამეს დაიფრენს, ვიცი მზის სახრე, შეენარცხება ტოროლაც ისკარს. გაარჩევს კი არ როსმე ეს ხალხი, მთხლესა და ოქროს ერთმანეთისგან? ცხება მირონთა. თხოთით მოიქცა მეფე მიროტა. მცხეთას გაჩაღდა ცხება მირონთა. ნაყოფთ უწვდიდნენ მეფეს პილოტანს, რტონი მაყვალთა და ბაბილონთა. თვალნათქორალი იდგა ნინოდა, ჟღერდა გალობა მუნალიონთა. ჩემს პატარა ნანას. პაწია ქვაბი ცხელია ვითომ. ცხადია, იცი, არაა ცხელი. და მაინც ხელში იმარჯვებ ტილოს, რომ არ დაგეწვას ხელი. ანდა თოჯინას სასტიკად ტუქსავ, საბანს უსწორებ, უწყრები თითით. ძალიან კარგად იცი შენ, თუმცა თოჯინა საბანს ვერ გადაიხდის. მალე, სულ მალე, ოდეს აღარ იქნები ბავშვი და კაბის ჩაცმა არაერთხელ მოგიწევს შავის, მაშინაც თუ არ მოიტყუე ასევე თავი, ასევე თუ არ მოიტყუე მაშინაც თავი, ვაი შენ მაშინ. ძელი ულპოლველი. რუსთველს ბადალი ვერსად ვუპოვე. პოემა მისი ძელს გავს ულპოლველს. კიდობანი რომ იყო ნოესი, ამ ხისა იყო უსათნოესი. იმ კიდობანმა ვით იხსნა ყველა, ვინც კი და რაც კი მკვიდრია მიწის. პოემა ესე სამშობლოს ჩემსას, თუ წარღვნა იქნა, ისევე იხსნის. ძველთა ჩვენთა წესი. უჩრდილებდათ მუხა, ვერხვი, ბზა თუ ძეწნა, ჩასცქეროდნენ მიწას, თუ უმზერდნენ ზეცას, თავგანწირვა ჰქონდათ ძველებს ჩვენსას წესად. ჩვეულებას სთვლიდნენ რჯულზე უმტკიცესად. ვცვლით როდესაც მიწას, ვიპყრობთ როცა ზეცას, ძველთა ჩვენთა წესი არ გვაწყენდა დღესაც. წარბმაღლობენ ყაყაჩონი. კაცი ვიცი ერთი, ორი, არა კაცი ათასობით. მზე-კაბანი მიდის, მოდის. წარბმაღლობენ ყაყაჩონი. ეს სოფელიც სხვათა შორის ბრუნავს ვითა ტანაჯორი. წახვალ, მაგრამ. წახვალ, მაგრამ ვეჟო, თავს ხომ შენსას იცნობ. გაძლებ უთბილისოდ, ვეჭვობ. წახვალ, მაგრამ კაცო, არაფერი სხვაც რომ როგორ უნდა გაძლო თუნდაც უალაზნოდ. გაძლებ? ვერა, ვერა. ზღვას რამე თუ ყველას შენი გიჯობს შენა ღელე მაცინცველა. ანი და ჰოე. ფიქრებში იელვებს ტაძარი ხატულა. დღედ-დღევანდელი უეცრივ წამერთმის. ქართლად იჩქარიან მეტყველნი ქართულად, შუამდინარეთით მამანი ცამეტნი. ქართული საიდან? ნანგრევებს გავძახი. საიდან, საიდან? ნანგრევი რას მეტყვის? გახარებულია ხელმწიფის სასახლე. ქართულით უბნობენ მამანი ცამეტნი. მცხეთით დაწყებული გასრულდა მცხეთაში. სიახლე მძვინვარებს უძველეს ბალავარზე. ანი და ჰოე ვართ ქართლისა მე და შენ, გიორგი მეთორმეტეს ეტყვის ფარნავაზი. გასამ და იჟრუანტელეს გელათის ზართა. თაფლი გამწარდა, ოდეს რუსთველის ძლიერი სული იტვირთე ჯვრითურთ იერუსალიმ. წამერთ დუმილი განის მამქისე. ვითღმა ზარბაზნის ზამბახებრ ოდეს მოსწყვიტა ქრისტემ სული საბასი. სრულიად ქართლის დასტოვა ხორცი სულმა სპეტაკმა. აქ წიწამურთან გავარდა როცა ბერდანკა.